გამარჯობა, თუ ცდილობთ Windows 10 გადმოწეროთ და პირდაპირ განაახლოთ თქვენი კომპიუტერი Windows 10-ზე, შეიძლება საერთოდ არ გაიხსნას პროგრამა და დაგიწეროთ მსგავსი ერორი. Windows 10 installation has failed. ეს პრობლემა რო გამოასწოროთ, არის რამოდენიმე გზა. პირველი, წაშალეთ ანტივირუსი, თუ გაქვთ რაიმე გადმოწერილი. ეს შეიძლება იყოს Avasti, Kaspersky, ან სხვა. ზოგადად ჩვეულებრივი ანტივირუსი მაგას ხელს არ უშლის. დავანტებით ანტივირუსმა შეიძლება ხელი შეუშალოს, ამიტომ უნდა წაშალოთ. თუ მაგან არ უშველა, შეგიძლიათ ყველაფერი გამოაერთოთ კომპიუტერიდან, თუნდაც ფლეშკა, USB-თი რაც არის შეერთებული, და მე ახლიდან წადეთ და თუ მაგანაც არ უშველა, უკვე შემდეგ გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯებზე. ეკრანის ენის წაშლა. თუ ორზე მეტი ენა გაქვთ მაგალითისთვის, შედით პირველ რიგში Time and Languages, შემდეგ გადავიდეთ Language, და display language-ში მაქვს მხოლოდ ერთი. აქ თუ გაქვთ ორი, შეგიძლიათ აირჩიოთ მეორე და delay-ს დააჭიროთ, წაშალოთ ზედმეტი ეკრანის ენა. Restart-ის შემდეგ ახლიდან წადეთ და წესით გაუშვებს უკვე ამ პროგრამას. მაგრამ მაინც იგივე თუ დაწერა, შემდეგ უკვე უნდა გახსნათ MS Config-ი. გადადეთ სერვისებში. Monish outsold Monish has hide all Microsoft services. და რაც აქ იქნება, ეს ყველა გაუდიშეთ ან პირდაპირ აირჩიეთ disable all. Apply OK და restart-ეთ კომპიუტერი. ამის შემდეგ არაფერი აღარ ჩაირთვება, რაც ავტომატურად ირთვება ხოლმე ზედმეტი პროგრამები და უკვე წესით საშუალება უნდა მოგცეთ, რომ პროგრამა გაეშვას და ვიდეოს გადაყენება დაიწყოს. თუ რაიმე მოხდა და არც მაგან არ იმუშავა, მაშინ დარჩა მხოლოდ ერთი გზა, რომ ფლეშკაზე ჩაძაროთ Windows-ი და ისე დაიწყოთ გადაყენება. ფლეშკაზე ჩაწერით გადაყენების ვიდეო გაკვეთილები მაქვს უკვე დადებული. თუ გსურთ მაგის ნახვა, შეგიძლიათ განმარტებაში იხილოთ ლინკი. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხოდრამდე.